ჩვენ ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობა ჩამოვედით ხვარელში მიხეილ სააკაშვილის სახლთან, რადგან მიუმართოთ მას, რომ მოეშვას ღრუბელ-ღრუბელ ფრენას, დაეშვას დედამიწაზე და ჩამოვიდეს კახეთში, შეხვდეს დაზარალებულ მოსახლეობას და რეალური დახმარება გაუწიოს მათ. ძალიან დიდი ზარალი მიიღო კახეთმა, რაც მას თავს დაატყდა რამდენიმე კვირის წინ. და რასაც აკეთებს დღეს ხელისუფლება, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პიარი. ის 1000 და 1500 ლარი, რომელიც რომელსაც ბეჟაშვილი არიგებს კახეთში, არის ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, რაც გლეხებმა ზარალი ნახეს. ჩვენ ახალგაზრდული მოძრაობა მოვითხოვთ, რომ ხელისუფლება, რომელსაც ბიძინა ივანიშვილმა გადაურიცხა 80 მილიონი ლარი, მოახმაროს გლეხებს, მოახმაროს დაზარალებულ მოსახლეობას და დადგეს ხალხის სამსახურში. ეს დავამატებ, სამარცხინოა, როდესაც ესეთი რამე ხდება კახეთში, უმძიმესი მდგომარეობა, მოსახლეობა არის უმძიმეს მდგომარეობაში და ამ დროს გამგებლები, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები იწერენ პრემიებს 6000, 7000, 8000 ლარი გამოიწერეს იმ ფულის ხარჯზე, რაც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გადარიცხა სახელმწიფო ბიუჯეტში. ამ თანხით გაბედა მიხეილ სააკაშვილმა და გაზარდა ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები. ამ თანხით მიხეილ სააკაშვილი აპირებს ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო პროპაგანდას და აქედან გამომდინარე ჩვენ ქართული ოცნება, ახალგაზრდები, პირდებით, რომ თითოეული თეთრი და თითოეული ლარი, რომელიც არის გამოყოფილი კახელ გლეხზე, ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალურად გაკონტროლებული. ჩვენ დღევანდელი აქცია ემსახურება კონკრეტულად იმ მიზანს, რომ ჩარჩოებში ცხოვრობს მიხეილ სააკაშვილი, სწორედ მაგიტომ მოვედით მის სახლთან, გადავიდეს გვერდზე სოფლებში, თუნდაც ბალღოჯიანში, რომელიც ყვარელში მდებარეობს ეს სოფელი, რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. 4 რეგიონი, რომელიც დღესდღეობით ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის, მოუწოდებთ, რომ ჩამოვიდეს, მიაქციოს ამ ხალხს ყურადღება და გაუწიოს დახმარება აუცილებლად. გამოხატეთ პროტესტი იმ გულგრილობისა, რასაც ავლენს დღევანდელი ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ არიან წინასაარჩევნო პერიოდში, ახლაც კი გაბედეს და თითოეულ გლეხზე ზარალის ანაზღაურების კუთხით 1500 ლარზე საუბრობენ. ეს თანხაც კი არ მიეწოდება დღეს კახელ გლეხს და ამ თანხებზე და ამ ზიალობაზე, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, კოლოსალურად აღემატება ის ზარალი და ის ზიანი, რაც მიადგა კახელ გლეხს. შედეგს ველოდებით დღევანდელი პროტესტის? შედეგს ველოდებით იმას, რომ გაიგებს, იმას, რომ პროტესტი არის ახალგაზრდების მხრიდან და ვეუბნებ ვიტყვი, ჩვენი მონიტორინგი, ჩვენი დაკვირვება ამ პროცესზე მიმდინარეობს დღესაც, ხვალაც, ზეგაც გაგრძელდება და პირდებით ამ პრეზიდენტს, რომ ბოლო დღემდე მანამ სანამ არ იქნება თითოეული გლეხის მდგომარეობა დაკმაყოფილებული, ჩვენი პროტესტი არ გაჩერდება. მივაწვით აბსოლუტურად ყველას ინფორმაციას და ძალიან ლამაზად და რეალურად დავანახებთ სახეს ქართულ მოსახლეობას, მიხეილ სააკაშვილის, თუ როგორი უზურპატორია, თუ როგორ ხარჯავს ჩვენ ფულებს და ის თანხა 1500 ლარი, რომელიც მას მხოლოდ სადილზეც არ ყოფნის, როგორ შეიძლება კახელი გლეხის და ერთი ოჯახის ზარალის ამნაზღა ურებელი. ნახე რა საოცარი ღიბილია, კი ვიჟდები ამის ღიბილზე.